იმის მიუხედავად თუ როგორ გვიყვარს ჩვენი სამსახური, მაინც რთულია ხოლმე შვებულების შემდეგ გადააწყო გონება და სხეული სამუშაო რეჟიმზე და შეუდგე იგივე რუტინას, რომელსაც მიყვებოდი შვებულებამდე. თან ასეთი უცნაური ამბავია, თუ შვებულება მოკლეა, არ ყოფნის და სამსახურში გასვლა გიჭირს. თუ შვებულება ცოტა ხანგრძლივია, ესეც ართულებს სამსახურში დაბრუნებას, მაგრამ საჭიროა. მუშაობა საჭიროა, ამაზე ყველასთან ხმდებით და მუშაობა რომ გაგვიადვილდეს, არასამუშაო განწყობით რომ არ დაბრუნდეთ სამსახურებში, საჭირო რჩევებს ახლა ტრენერი და სპიკერი სანდრო ჯეჯელავა მოგცემს. დილამშვიდობის ბატონო სანდრო. რა არის მთავარი აი იმაში რომ გვეზარება სამსახურში გასვლა? იმ ხალხსაც ვისაც უყვარს თავისი სამსახური, რა ემართება ამ დროს ჩვენს გონებას? რატომ აღარ უნდა იმ რეჟიმში დაბრუნება? იცრა ეხა თქვენზე არ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი და სამსახურში წეზარება მუშაობა, ანუ არა, მაშინ არ პირველი კატეგორია გამოვყოთ, რომ არის ხალხი, ვისაც როცა გასასვლელია სამსახურში, მაშინა წეზარება და რო გავლე, მერე წეზარება და საერთოდ წეზარებ. ეს ერთი კატეგორია და სიზარმაცე კლავს და ეს ეგის გრავი ზარმაცე ადამიანი. სიზარმაცე ეს ხასიათია თუ მდგომარეობა? იცით რა, მე აი უნარებია, მე მგონია რომ ისწავლა ადამიანმა სიზარმაცე, ხა აკვანში ზარმაცე ვინ არ არის და მე გზის გასაყარები ჩნდება რომ აი წამოვწვე თუ გავიარო. ანუ არჩევანი მე შესაბამისი არჩევანი ახლა სამყარო. ხო, მარტო შენი არჩევანი შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ გარემოა, მეგობარი, ოჯახი, როგორც ყველაფერი, ხო? იმ ხალხზე ვისაუბროთ, ვისაც თან უყარს მუშაობა, ბეჯითია, მუყაითია, მაგრამ მაინც ეზარება. ესე იგი, პირველი ერთი მთავარი წესი ცოტა უფრო რთულია, ჯერ ერთი უყარს ზე დავაზუსტებ, თუ შეიძლება მოკლედ არსებობს ესეთი zero based thinking, ანუ ნულოვანი აზროვნება, ესე შევხედოთ, რომელიც ამბობს დილა სამსახურში რომ მიხვალ, შვებულების მერე კი არა, ნებისმიერ დღეს შეხედე ამ იმედს მაგალითად და თქვი რომ აქ რო არ ვმუშაობდე და ალტერნატივები რომ მქონდეს, აქ დავიწყებდი მუშაობას თუ არა? და თუ პასუხი ცალსახად დადებითია რომ რა თქმა უნდა აქ დავიწყებდი მუშაობას, მაშინ მაგარ ამბავში ხარ, იმიტომ რომ ტურბო გაქვს ჩართული და შეიძლება შეხვიდე და ხო და თუ შეკითხვა პასუხი არის რომ რა ვიცი აი ნახავდი რაღაცა, მაშინ უკვე შარში ხარ. ანუ მოკლედ მე იმის თქვა მინდა რომ შეიძლება შენ გეგონოს რომ გიყვარს სამსახური, მაგრამ გიყვარდეს საქმე და სამსახური ეგ სხვა სიყვარულია, ხო? ანუ მე შეიძლება მეზარებოდე არა წამყვანობა ან ტრენერობა, არამედ აი ამ უნივერსიტეტში შესვლა. არა, აი ვაყალიბებთ ესეთ ტიპარს, ის სამსახურიც მოწონს, ის საქმეც უყვარს, მაგრამ დაეზარა მაინც გასვლა. მაინც ეზარებათ ერთ ადამიანებს? წავიდეთ შემდეგ დონეზე. მოკლედ მაგალითად შაბათკვირაზე გვეუბნება, ორ შაბათით ხომ ძიმეა, მიკროშვებულება ხო არის შაბათკვირა და ორ შაბათ ძიმე დღე. გვეუბნებიან რომ შაბათკვირა სხვა დროს გაღვიძება არის დამღუპველი. ანუ შენ თუ შენ ორგანიზმი არ იცი შაბათკვირა თუ ის არის, რა ქვია, გიორგობა, ორგანიზმი იცის როდის უნდა მოიყაროს თავი და როდის უნდა დაიშალოს, ასე ვთქვათ, ეს თავის ბიოლოგიური რიტმი. არ არსებობს მეთოდი რომ შენ შაბათკვირას ადგე ვთქვათ 10 საათზე, ჩვეულებრივ დღეებში ადგე 6 საათზე და ეს ორგანიზმა შეძლოს. არ შეუძლია ორგანიზმი. შენ თუ გინდა ადექი 6 საათზე შაბათკვირას, მე თუ გინდა დაიძინე დღისით, დაისვენე რაღაც წამოწექი, მოკლედ ერთი, მოკლედ დილის ერთ იგივე დროს ადგომა და თქვენ ახსენეთ სიტყვა რუტინა, მაგაში არის გასაღები. მოკლედ ჩვენ ვართ ძალიან კარგი ორგანიზმი, ტვინიან სხეულიანად დასარუტინებლად. მოკლედ ძალიან მაგრა ვიცით, აი რაც სხეულმა იცის, ის ძალიან მაგრა იცის. ეხა წარმოიდგინეთ ეს გადაცემა ხან ერთ დროს რო იწყებოდეს, ხან მეორე დროს, ხან მესამე დროს, მოკლედ ვერ იქნებოდა ის ფლოუ, ასე ვთქვა და მუხტი, ხო? მოკლედ დილის გაღვიძებას გამოვყოფთ ერთი, რომ დილის გაღვიძება. ოღონდ აქ უნდა გკითხოთ, რეალურად ჩვენთვის მით უმეტეს აი დილის სამსახურის თანამშრომლებისთვის, ხო, არის დასვენება ასოცირდება პირდაპირი გაგებით გამოძინებასთან. მე ვიღვიძებ ყოველ დღე ის ნახევარზე როცა მუშაობ და მაქვს განცდა რომ ზაფხულში უნდა გავიღვიძო 10-ზე, 11-ზე, 9-ზე მაინც. და თქვენ მეუბნებით რომ არ გავიღვიძო? მე მაგას გეუბნები. მე გეუბნებით რომ გამოიძინოთ, უნდა აღმოს ხარჯზე, ასე ვთქვათ. უბრალოდ აქ ახლა გუგუნდა ის გინდა, რა ქვია. გამცხოვრება, ანუ მოკლედ არ გამოიძინოს, არ ვამბობ, იმიტომ რომ მოკვდები, გამოძინება არის ცალსახად ნებისმიერი სახის წარმატების და ჯანმრთელობის წინაპირობა, მაგრამ დილა სხვადასხვა დროს გაღვიძება, მოკლედ კლავს. ის რომ არ დაგვეზაროს სამსახურში. 7-15 წუთზე ვიღვიძებ და 7-ზე გავიღვიძებ ჯანდაბას ხა. არა, 7-15 წუთი იყოს უფრო ყველა დღეს. ანუ ერთ-ერთ მთავარ წესად შეიძლება ჩავთვალოთ ის რომ ჩვენ სავს შევუდგინოთ რეჟიმი.
Ай, тунда, че були б здам та урибам, де орід гітадре, еста гуехмаре, баром режим ще чауджде та урибам. Інцитра, мерпі кропро, карга тугіндаро, та ісвено, режимі, да свене басаче, много, мерпі кропро, раме тугінда гаке, то шулеп та ертат карги дрогатаро, карг формашіхо, беорі цігні цайкітхо, ару цігат гіхуар смдахато, холопер, чи деба режимі. Церле біздам, хатура бісісро нахот, куенгарше моїхне бія мегобреби, амбо беру, санам режим ще арчавджа, кіро, олдре, Сам сахурев, данждари хави, сацера да сахатава, мана мартави да процеси, хо? Сахи обебим, зуста дам... Могляд, режим из гареше, могляд, чуем го кесети иса, митиро, а есе ничери адамияни, а есе апокоевс, а есе гахелс. То азда, лексебат модис да, ар модис, могляд, муша оба онда, абсолютурат хода пес да. Амитом, шуе буле баши, Шо були б, що здобув режимі? Ось, я ж ті, колозем таварів, що я розсад скує режимі, та амрутені ден арамо варна, ахло на ход скамуки тхвара, спікроб схалхи, та давнун дебіта, хо, рахрік ебіяк, та адамі, я знаю, давнун дебіта, ауць бет коні рчевік, іде он дагава мравал перонат. Ծանրդուլի առատգան գադաչովոլի խարիմ գրապիկ սրոմելի ծամսը խուրշիա, դա սրուլ տավիս ուպլեված խար միջովոլի դա մեր է ծան գեզարեբարով դավուբրունդ է իմ ռեջիմս. Արը պիրիքիտ, դասունեբուլի, դացխնարեբուլի, դալագեբուլի ազրեբիտ, ախալ Ջոբի է դրողուլատ։ Երատքում ունդավոք արոմի է չվեվի, մոտունդեմի սակվոտրդուլի գոպիլա։ Մեմ խավս ուամրավի բազա պացիենտ էպիս, ռոմելից ու գիրեք ավեն դա երդի սուլի ռուակտ, ռոմով իտնեն մոգմարդոն ամիտոն թավիստավատ, հաղաց մերեստ իմուլի մոգեց է մատը թավիստավատ ու պրո սխաշեմարդեպի թիցկ է, Իսև դա իսև ախալի ինիտիատիվ է պիտ։ Անու, ձոլ սաղար ուբրունդը պիտար աղաց ախլի թույցղ է բոյ։ Սոտատ հրտուլի է, տասույն է վիշեն դեկ։ Հրտուլի ամէ, առարի մարդեմի է ալբատ։ Սարեմը տոգ վիսարե զարե Իմիտորով է չուևի կոմպորձ։ Սա ամտքի նեղուլի կիտխայի խոյախվար, թուլի էր, ատխանունը դավիսու են է, դա է խատավիդանը դավիսկոմ թելի ծելի, թուլի է։ Ra, gačujna takhle am gamuk itvam, ra gaige také, dan výhad sam tkorum samotivací uakt, ibo bebi moks, výhad sam tkorum mhéri sa nám most avle bebi mohle, da uprovu kete schasiat zeot kebit, kve ra da inachet? Icitra, me da inachet, ro kola adamiani unikalúri, da mogli recepte bi co da cudat muša usmagram. Iis paktiro vysac uchvar stavis sakme, mogli dôr nacilat, kola varianči ga iho poda, vysac martla uchvar stavis sakme, tavis sam sa churde, iis chalchi vysta ertadac muša ups, a jaka pedagogi iho ikda, tavis most avle bebi roachsena, Ես եկ գամոր է պինա, սախեզակ եմիլի դա եխա, է ռուար գիխարոտ ես, եգետ սիտուածիաշ գամորի ծխուլ է ապսոլիտուրատ, խո, մեոր եմ խրիվ, չու են ես էց մակսիմալիզմի սամբավիարով, թու գիխարիա ես էգի սուլար դիսցիպլինա շեքմնիս տկենի ծխորևիս ես եգին տորտիս բիսկվից դա մոտիվացիա գավուկ էտեպս բեզե էպս։ Հոդա եմ համոտի բեզեր արի ես մետ խարիտ։ Դիսցիպլինա արի, թավ արի արի ռոշ են այի փորմաշիրո ախսեն է, փորմաշիրո խար, ես արիմ, թավ արի ամբավի, դա մեր է իսետի դղեի բիտրոգ եքն է բարոցը գայիխսն է բացադա, ես էիկ մադլի
შეიძლება ხო და სანამ ტელევიზიაში დამეწყებოდა ასე თქვა აქტიური სამსახური მანამდე კიდე 1-2 კვირით ადრე უკვე ასე თქვა დამეწყე ხო მე მგონია რომ ესეც არის ერთგვარი გამოსავალი რომ ნელ-ნელა შეხვიდე ვიდრე ერთიანად შეიძლება თან შვებულებად შეიძლება ეგეთი იყოს მაგას ვამბობ რომ საერთოდ რეჟიმიანი შვებულები შეიძლება უცხოელები ხო გინახავთ აქ რომ ჩამოდიან 6 საათს სასტუმროში რომ შეხვდეთ სასტუმროზე დარაზმულები არიან ზოგი ჰაიკინგზე მიდის და ისვენებს ის ადამიანი კი არ იღლება მაგრამ ძილი არ არის დასვენების მეთოდი ასე ვთქვა თავარი მეთოდი არ არის თავარი მეთოდი არ არის და თუ ძილს გავხდით დასვენების თავარ მეთოდი თან დავიძინებთ ღამის 3 საათზე ახლა მე გაიჭედა ბევრჯერ ვახსენეთ დღეს სიტყვა მოტივაცია და აი ერთი რომ რეჟიმი ეს პირველი რჩევა იყო და მე მოტივაცია გასაგებია ყოველას ძალიან გვინდა რომ გქონდეს მაგრამ არ არის ალბათ მარტო ის რაც წარმოგვიდგენია ხო ყოველ წელს მომატებული ხელფასი პირობითად გაუმჯობესებული გრაფიკი და ასე ეს მოტივაცია როგორ უნდა შევიქნათ მაშინ როცა არ გვიქმნის თქვათ უფროსი ან ცხოვრება ან აი არ ვიცი ჩვენ თვით მოტივაცია რა შეიძლება იყოს ისეთი რა თავარი აი მოკლედ ძალიან საინტერესო კვლევა იყო 1-5-6 წლის წინ რომ სამი თავარი მოტივატორი ერთ ამედროვე ადამიანს და ეს არის ავტონომია რომ შენ ჭკუაზე რო აკეთებ რაღაცეებს მაგარი მოტივირებული ხარ დიდიც და ბავშვიც ეს არის დახელოვნება რომ ისეთ საქმეს აკეთებ რომ სწავლობ და აქ რასაც სწავლობ იქ გამოგადგება ესე ფიქრობ და მესამე არის სიამაყე შენი საქმით რომ კლასელების შეკრებაზე რომ მიხვალ და როდი იტყვი რომ აი ამას ვაკეთებ გეტყვია რომ ვაუ ხოჩა ესე იგი რა კარგი სამსახური ქონია რა კარგ საქმეს აკეთებ ეს სამი წვეთი წყופნის ადამიანს ანუ ხელფასებს და ყველაფერს უგებს. ხელფას თუ არ გიხდიან და ოჯახს ვერ არჩენ, მაგას არაფერი არ უშველის ასე ვთქვათ, ხო? არც წვეთები და არც მოფერება, მაგრამ ადამიანი, რომელიც არის ავტონომიური, სხვა შორის თინეიჯერებზე ეგ პრობლემაა სერიოზულად, არც ავტონომია აქვს. ისეთ რამეებს ასწავლიან, რაც არაფერში არ გამოადგება და საერთოდ არ ამაყებად, რაც დაკეთებენ. ანუ სამი მოტივატორი და ნოლი აქვს და კი არიან როგორც არიან. მე მგონი ეს ცალკე გადაცემის თემაა და ამაზე ცალკე უნდა მოგწერთ. ჩვენ ამ სამი მოტივაციი და ერთი რომელსაც ქვია მაყურებელი და სამივე საკმაყოფილებს, იმიტომ რომ ჩვენი მოტივატორი არის მაყურებელი და თითო ის წვეთი არის თითოეული მათი სიტყვა, რომელიც ჩვენს მიმართ მოემართება. მე ვიტყვი, რომ სიამაყეს გავს უფრო ეგამბავე. ავტონომია მაგალითად შემოქმედებით თავისუფლებას რო ეძახი. მაგის გარეშე მაყურებელიც არ გიშველის, იმიტომ რომ ჩვენ თუ თვლი რომ ის ახარ, რასაც გეჭყურს ჩაიძახებენ, იმას ამოიძახებ, ეხა მასეთ მუშაობას არა, ასეთ სამსახური მე მგონი არავის არ გვინდა. ხო. შრომა არის ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ნაწილი, მე ხა დროის მართვას აღარ დაუბრუნდები, იმიტომ რომ დისციპლინაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ სწორად გავანაწილოთ დრო პირად ცხოვრებას, ანუ საკუთარ დროსა და სამსახურს შორის, იმიტომ რომ ადამიანები აი ამ როგორ ვთქვა, რბოლაში იფიტებიან, რომ აი ხა მე ამას უნდა მივაღწევ, ეხლა ამას, ეხლა ამას და უბრალოდ დროს არიტოვებენ ცხოვრებისთვის. აი ეს როგორ უნდა დაბალანსდეს? იცით რა არის, ძალიან საინტერესოა, რომ ეს work life balance, ასე იგი ეს ტერმინი ცხოვრებისა და სამსახურის ბალანსი გამოიგონა თაობა X-მა, მე წარმოვადგენ თაობა X. ესენი არიან 64 წლიდან 80-მდე დაბადებულები და მოკლედ ისეთი ვორკაჰოლიკები იყვნენ, რომ ჰქონდათ ტენდენცია, რომ თუ მიუშვებდი, კედელს მიაწყდებოდნენ და ესე იგი დაინგრევდნენ ცხოვრებას და მეორე ცოტა რომ წამოიზარდნენ და მოხოჩაღდნენ, თქვეს რომ ეხა ცოტა ოჯახსაც უნდა მიუხედო ესა. მილენიალებში შემდეგი თაობა 91-დან 97-მდე დაბადებულებში საერთოდ არ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა იციან, რომ ცხოვრება, აი თვითონ დაუკვირდეთ, როგორ შეიძლება რამე ბალანსი იყოს ცხოვრებასა და რამეს შორის. ცხოვრება ხო იმ რაღაცასაც შეიძლება და ყველა, მაგრამ ის გჭირდება ამ ცხოვრებას. ხო და ესე იგი, რამდენი გჭირდება, მაშინ ხო რაღაცა მწვანილი ხო ჭირდება კერც და შეხო არა მომწვანილისა და ჩახოხბილის ბალანსი. არა ხო, ანუ ის არის მწვანილი, რამდენიც გჭირდება, რამდენიც გესიამოვნება. აი შენ თუ გინდა რომ მეტი გადაცემა წაიყვანო და გაქამისაშოლება ძალიან კაია და მეორე ადამიანს თუ უნდა რომ მინიმალურად დაიტვირთოს და სახში იყოს და რა შვილებთან და ოჯახთან გაატარო რას დრო, ანუ მჭირდება რაზე ელაპარაკი, რაც მჭირდება უნდა გააკეთო, მაგრამ აი მაგის მერე გაგიჟება კარიერისთვის, იქსებმა ეს იცოდნენ, რომ ესე იგი თუ აღარ თხოვდა უფროსი, თვითონ ივალებდნენ, რომ ეხლა უნდა დავწინაურდე, მერე ის უნდა გქნა, მერე ის უნდა ვიყიდო, ეს უნდა ვიყიდო და ასე შემდეგ. დღევანდელი სტანდარტი მითუმეტეს ეხა თაობა ზეტი მოვიდა, რომელიც 97-დან არის დაბადებული, ისინი ამბობენ ცხოვრებისა და ცხოვრების ბალანსი და ა სამსახური ხო ნუ ხანდახან საჭიროა. აი მანდ მივალთ რა.
Sandro Djedjelava, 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 Sandro